ერთ დარდი. თუ შენ კარგად ხარ, ასე ფიქრობ, სხვაც კარგად არის. იმას ვერ ამჩნევ, რომ შიმშილობს შენს გვერდით ხალხი, დარდიც აღარ გაქვს, უსირცხვეპოდ მიდიხარ სახლში. დღეს შენ რომ ფიქრობ, იმ სავალით შორს ვეღარ წახვალ. იმ კიბეებზე რომ ადიხარ, ისევლე ჩახვალ. ცხოვრების წესი ასეთია, ვეღარ სად წახვალ. ლუკამ პურს რომ გთხოვს, გაიმეტე, უფრო შორს.